დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო საქართველოს ცელიაკიის ეროვნული ასოციაციის წარმომადგენლებს, მის ხელმძღვანელს და ასევე ყველა წევრს იმ დიდი საქმისთვის, იმ ეროვნული საქმისთვის, რომელსაც ისინი ახორციელებენ. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ სწორედ ამ განხორციელების საქმეში მონაწილეობს ჩვენი კლინიკა, იაშვილის სახელობის ბათუმის დედათა და ბავშვთა ცენტრალური ჰოსპიტალი, სადაც ხორციელდება ცელიაკიის სკრინინგის პროგრამა. პროგრამა მოიცავს 2-დან 18 წლამდე ასაკის ბავშვებს, რომელთაც რაიმე სარისკო ფაქტორის აღმოჩენის შემთხვევაში უტარდებათ ცელიაკიის სკრინინგის ანალიზები და შემდგომ უკვე ხდება შემდგომი კვლევების და შემდგომი ტაქტიკის დასახვა. დიდი მადლობა ასევე ამ პროექტის მხარდაჭერისთვის, როგორც აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს, ასევე საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრს, რომელმაც ფინანსური მხარდაჭერა მოახდინა ამ პროექტის. პროექტში მონაწილეობას მიიღებს დაახლოებით 500 ბავშვი. ეს არის პილოტური პროექტი, რომელიც აჭარის რეგიონში ხორციელდება და ძალიან საამაყოა, რომ ასეთივე პროექტი მხოლოდ იტალიაშია და ამჟამად ხორციელდება მხოლოდ აჭარის რეგიონში. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამის ექსტრაპოლირება მოხდება ასევე სხვა რეგიონებშიც.